ეს აფრიკული სავანა არ გეგონოთ. დღეს ვაშლოვანი სახელმწიფო ნაკრძალის შესახებ უნდა გიამბოთ. უდაბნო, ტყე, მდინარე, უნიკალური ფლორა და ფაუნა, გასაოცარი ხედები ეს ვაშლოვანია. ვაშლოვანის ეროვნული პარკი დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში მდებარეობს. აქ 700-მდე მცენარეა აღწერილი, მათ შორის საკმლის ხის ტყეები და ქართული ზამბახი. ასევე 46 სახეობის ძუძუმწოვარია დაფიქსირებული, მათ შორის ქურციკი, ტურა, ფოცხვერი და გაეული ღორი. ქვეწარმავლების, განსაკუთრებით კი გიურზების შესახებ ვიცი ბევრს გსმენიათ, თუმცა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მათ არ გადავყრივარ. სამაგიერო ძალიან შორიდან, მაგრამ მაინც ულამაზეს ჯეინებს, ანუ ქურციკებს მევკარი თვალი. ადგილი, სადაც ქურციკები გადაადგილდებიან, საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარს წარმოადგენს, შესაბამისად სპეციალური ნებართვის გარეშე აქ ვერ მოხვდებით. პანტიშალის კანიონში გადაადგილებისას მერცხლების ქალაქს დაინახავთ, ეს საქართველოში ყველაზე დიდი მერცხლების კოლონიაა. სხვათა შორის თურმე ამ ბუდეებს ბეღურები ეპატრონებიან ხოლმე და თბილი ქვეყნებიდან წამოსულ მერცხლებს საცხოვრებლის დასაბრუნებლად საკმაოდ დიდი ბრძოლა უწევთ. ეს მედიდური არსება კი ხვლიკი ჯოჯოა, რომელიც სულ რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ბინადრობს. შემდეგ ვიდეოში უშუალოდ ვაშლოვანის ბუნების ძეგლებს გაგაცნობთ და მოგიყვებით, როგორ შეგიძლიათ მოხვდეთ აქ. ასე რომ, გამომყევით.